სამეგრელოში სტიქიის შედარებით სალი ლიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ჯგუფების ზარალის დადრენაზე მუშაობენ. 22 ივნის ღამით გადაუღებელმა წვიმამ წალენჯიხაში სოფლები დააზარალა. მეწყერის შედეგად რამდენიმე ოჯახი გარესამყაროს მოწყდა. მათი გამოყვანის პროცესი უკვე დასრულებულია. ჩამოშლილია რძები, წაღებულია ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სრულად განადგურებულია სავარგულები და ბენახები. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი წალენჯიხიდან. მე ჩემი თხოვნა არის რამეა ცოტა რამე დამასახლონ და წყალდიდობამ წალენჯიხაში განსაკუთრებით 5 ოჯახი დააზარალა. მათი სახლების სტიქია მიწასთან გაასწორა. დაზარალებულთა ნაწილი მეწყერსაშიში ზონიდან გასახლებას ითხოვს. სინამდვილეში არანაირი იმედი არ მაქვს ამ ფერდობზე მეყურებას არ მინდა. ხო დავრჩი. ეს 5 ოჯახი კატასტროფის ქვეშა ვარ სინამდვილეში. მოსახლეობის თხოვნა გასახლების შესახებ თბილისიდან მიწვეულ გეოლოგებს გაზვიადებულად ეჩვენებათ. თვითონ უნდა გასახლება, კომპენსაციას უფრო ითხოვენ. ფული უნდათ. ამ დროისთვის შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ზარალს დაახლოებით ერთ კვირაში დაითვლის. ამის შემდეგ კი ხელისუფლება კომპენსაციების გაცემას დაიწყებს. ყველა სამსახურები ჩამოსულია იმის გამო, რომ შევისწავლოთ, როგორც გეოლოგიურად რამდენად შესაძლებელი აქვს ადამიანების შემდგომი ცხოვრება და რა უნდა გავაკეთოთ პერსპექტივაში. ისეთ ადგილებს, სადაც არ არის, არ ავართ შესულა, არ გვაქვს ჩვენ ინფორმაცია, არის ზოგიერთი ესეთი ადგილი, სადაც დატყორილია, მათ უნდა მიმართონ გაცხადებით რაიონულ გამგეობას და ყველა ადგილზე იქნება რეაგირებული. სინოპტიკოსები რეგიონში მომდევნო დღეების განმავლობაში წვიმას პროგნოზირებენ. ხელისუფლება კი აცხადებს, რომ სიტუაციის შესაძლო გართულებისთვის მზადაა. 24 საათიან რეჟიმში მობილიზებულია როგორც ადგილობრივი ხელისუფლება, ასევე ცენტრალური ხელისუფლება, ტექნიკა და შესაბამისად უზრუნველყოფთ იმას, რომ ანალოგიური შემთხვევები აღარ განმეორდეს. ამ დრომდე გარესამყაროს მოწყვეტილია სოფელი ობუჯი. წყალმა სოფელთან დასაკავშირებელი ხიდები და გზები წაიღო. მეწყერმა საცხოვრებელი სახლები დააზიანა, დაიტბორა სავარგულები. წინასწარი მონაცემებით მხოლოდ ერთი სოფლის ზარალი 100,000 ლარს აჭარბებს.